საღამო მშვიდობის 17 საათი 21 წუთი სრულიად საქართველოში მოგესალმებით უდარდელი სტუდიიდან და ეთერში რადიო დუეტი. Ну დღეს ხომ პარასკევია ხო და რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად საინტერესო სტუმრებით და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ. ფაქტიურად დღეს უკვე ბოლო ჯერ გადის 2022 წელს ჩემი გადაცემა და დღეს გვესტუმრა ყველასეთი საყვარელი შემსრულებელი, ავტორ შემსრულებელი მიშიკო ზაქარიაშვილი. მოგესალმები მიშიკო, საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. თან გიტარაც მოგიტანია, ესე იგი გვიმღერებ, ლაივიც გვექნება და ახალი სიმღერის პრემიერაც გვექნება. ახლა მაინტერესებს, როგორია წინა საახალწო განწყობა? ძალიან კარგი განწყობა მაქვს და მით უმეტეს დღეს ჩემპიონის დაბადების დღეა, 28 წლის გახდა ნიკუშა და მინდა აქედან მივულოცო. მე კი არ მიყვარს ეგეთი რაღაცები, მაგრამ ნუ რატომ ეს ერთხელ შეიძლება დაემთხვა? არ დაიდარდო პირდაპირ ეთერში ხარ, ახალ სიმღერას დავაპრემიერებ და მოკლედ ეს პრემიერა ზოგადად და შენი სტუმრობა. მოდი შენ შულს ვაჩუქოთ და მივუძღვნათ და მეც შემოგიერთდები და მინდა ყველაფერს საუკეთესო უსურო ცხოვრებაში, სურვილების ასრულება, ბედნიერება, პირველ რიგში ჯანმრთელობა და წელს პირველად ახალ წელს ჩემ შულთან ხვდები და ნერვიულობ. ხო, თავის ახალ სახლში ახალ ცოლი რამე. ესე იგი სიახლეებია თქვენსკენ ოჯახში. ისე ზოგადად გიყვარს მიშიკო, ანუ ახალი წელი არის ისეთი გამორჩეული წელი. აი ხა დღევანდელი სიმღერა სამ თემაზე არის და ისე ყოველთვის ახალ წელს რაღაც სევდით ხვდები ხოლმე. ანუ კარგად გაქვს დაცილი თუ ისე გამოდის? დაბადების დღესაც ეგრე ხვდები. არა, კარგად მაქვს დაცილი. სათუ ბედნიერი კაცი ვარ, მე ყველაფერი მისრულდება. რაც კი ჩანაფიქრი მაქვს ყველაფერი, მაგრამ ეხლა აი ეს წლები ხო, აი ზურატო იჯაშვილი წავიდა მამუკაონაშვილზე. აი გაომეცალა ხალხი ხო, აი ორი მამაო ჩემი პირადი მამაოები და აი ისე ვარ, რომ აი როგორ გითხრა. კი მინდა რომ კარგი დრო გავატარო, მაგრამ სად ისე არ გავა. ხო, სევდა მაინც ძალიან დიდი სევდა მაქვს. კი, საკუთ ისეთი რთული წელი იყო მაგრამ თქვი რომ აი ფორმატებია ხო სხვადასხვა და ახალ წელს ხიარულობა უნდა. მეც არის ჩემ მუსიკალურ სამყაროში ყველას ვეუბნები, აი სუფრაზე რო ადგები და ერთში გამათქმევინეთ და მოდი წასულების ხსოვნა იყოს და ეგ მინდა ვთქვა. ეხა ოღონდ მუსიკოსი ხალხი ხო იცი როგორ გამოხატავს თავის ემოციებს მუსიკით? გამოხატავს სიხარულსაც მუსიკით გამოხატავს და სევდასაც ეგრე. ერთმა ნათერში ამყოფოს ის აი რო ჩამოთვალო გაუმჩნდა. აი ძალიან ბევრია რა, ძალიან ბევრი. აი ბოლო დროს ძალიან ბევრი დაუკარგე. ეხლა სევდაზე იყო საუბარი, რომ თითქმის ყველა დღესასწაულს ესეთი სევდიანი ხვდები და საერთოდ არის ეხა ხო გამონათქვამი, რომ როგორც შეხვდებიო ისევე გაატარებო და ნუ შიში იმისა ხო ამბობ, რომ ზოგი ძალითაც იქმნის აი ამ განწყობას, რომ იცი რა არის ეს ისე. მე ეგეთი რაღაცების არ მწავს. არა ხო? ანუ ბედობას იგივე რომ შევეხოთ, აი ბედობას ხალხი ცდილობს ის რომ დაიბედოს ყველა ის ადამიანი, ვისთანაც უნდა რომ გქონდეს ურთიერთობა თუნდაც იმ უახლოესი ერთი წლის განმავლობაში. ანუ ბედობა დღე როგორია შენთვის? არ ვიცი, მაინც ბედნიერი ვარ მე ყოველთვის, ეგრე ვგრძნობ რა. დღეს მნიშვნელობა არ აქვს რა. აი შეიძლება სხვა დროსაც ბედობა იყოს სხვა ციფრზე. საახალწო სუფრას რაც შეეხება, გვითხარი ახლა იღებთ არა მონაწილეობას ბაზარში, ვინ დადის თქვენთან ოჯახში, ვინ ამზადებს ბაზარში? რა თქმა უნდა ნინო დადის, ახლა მე არაფერი არ გამეგება ბაზრში. ანუ არ გიყვარს სამზარეოს ხარ? არა, სამზარეო გორმანი კი ვარ, მიყვარს ჭამა. ჭამა კი, მაგრამ გაკეთება არა. ისეთი ცოლი შეხვდა, იმიტომ 10 კილო მომიმატე რა. ისეთ საჭმელებს აკეთებს, რო არ დააგემონო არ შეიძლება. ანუ საახალწოდ რაიმე ისეთი განსხვავებული გექნება სუფრაზე? ყველაფერი მაქვს, გოჭი, ყველაფერი მაქვს, იკრა და რაიმე ტრადიცია ხომ არ გაქვს ახალწელთან დაკავშირებით? ტრადიცია არაფერი, აი რა უინტერესო კაციოა. მეკვლეობის თემასთან დაკავშირებითაც კითხე. მე რო მინდა რომ ჩემი მეკვლე იყოს, ჩემი პატარა ძაღლი მას ბუტიკო და ახალია კოკერი, არა უერთი ორი წელი მოყავს და ის მინდა რომ შემოვიდეს პირი ხო ძაღლი კაი ფეხი. კი, კარგი არის, ოკეი. უკეთესობრიესი ძაღლია. უნდა ნახო ნინო რომ მიდის დედამის ვეძახი რა. ნინო რომ მიდის როგორ ტირის რა. აი თელუბანს ეს წელს ვიყიდე მეც პატარა ძაღლი და აი ძაა საყვარელი. თვლი რომ ძალიან ბევრ ადამიანზე კეთილი და საყვარელია. ოჯახში ოჯახში მეთქი ძაღს რა უნდა გაიგე და ისე შემიყვარდა ეხლა რომ აი შვილებში არ ვარჩევ რა. გეთახვები კი, სასწაულად იცის შეყვარება
ძაღლმა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი მე შინაური ცხოველები და მაინც გამოვარჩევდი და ძაღლსაც ვერ უწოდებ, ისე მიყვარს ჩემი დანიელი, ასე მირჩენია, მოიხსენიო ჩემი დანი. ვერაფრით ვერ გავაგებინე რომ ძაღლია ადამიანი. შენსაც რა ქვია ანუ სახელი? ბუციკო. ბუციკო. ამ შენი სახელია ბუციკო, მოვიკითხოთ. ესე იგი წელს ბუციკო იქნება მეკოლე. კი, იმედი მაქვს. ეხლა ლაივში რომ სიმღერას წარმოგვიდგენ და შემდეგ უკვე ვისაუბრებთ სიმღერას. ისე სიმღერას ვე ძველ სიმღერას ჩემსას. რაც ვიცი და გვიყვარს. და ემიგრანტებს მიულძღვნი. კი, მოვიკითხოთ თან მიშიკო ემიგრანტები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი მთელი მსოფლიო მასშტაბით ინტერნეტის საშუალებით ჩვენ ყოველდღიურად გვისმენს, გწერენ და მეც განსაკუთრებით ვკითხულობ ხოლმე. ეხლა ნახევარი საქართველო თუ არა მეტი გასულია და იმიტომ მინდა რომ მათ მიულძღვნა. და კიდევ ბევრიც აპირებს და იმედი მაქვს ისეთი სიტუაცია იქნება ჩვენთან, რომ ის კი არა რომ კიდევ წავიდეს ხალხი, არამედ იქნება და ისე მოხდეს, რომ წასული ემიგრანტები დაუბრუნდნენ საქართველოს. დღემდე ითხოვენ სიმღერას იასამანი. კი ბატონო. დიდი პოპულარულობით სარგებლობს და ძალიან კარგი ვიდეო რგოლი აქვს. არანჟირება მინდა რომ გამოუცვალო. აი თანამედროვე არანჟირებით გავაკეთე და თურმე გამოჩნდება რომ გააკეთოს და იმღეროს, ძალიან გამიხარდება. ძალიან კარგი სიმღერა. ვაძლევ უფლებას ყველას. და ძალიან კარგი კლიპიც არის. სადა? რასთან? მე როგორც ვიცი, ტელეფონით არის, ხო, როგორც შენ აღნიშნე გადაღებული და იმდენად ისეთია, აი, რაღაცნაირი, განსხვავებული და ლამაზი გოგონა თამაშობს, კი ბატონო. ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. ეხლა რა შეეხება ახალ სიმღერას, მოდი ვისაუბროთ. აი, მაგრამ თემაზე მინდა ვისაუბრო. ესე იგი, მე ვარ, როგორც გითხარი, ბედნიერი კაცი ვარ, აი, ძალიან მიმართლებს. ერთხელ გაისმო ძარი, ავიღე და ჩვენი ყველასათვის საყვარელი აი მუსიკოსი, მე მსგავსი, ეს სხვანაირად მიყვარს ადამიანები და აი კაცურად ძალიან როგორ გითხრა, პროფესიონალურად უდგება საკითხს, როცა რაღაც სიმღერას წერს. ეს არის ზურა ლალიაშვილი და ჩემი ძალიან მაგარი მეგობარი, მინდა რომ იყოს და ისეაც ვარ, მაგრამ უფრო მაგარი მინდა. და მითხრა შემოთავაზა, ერთ სიმღერას შენსაც გავაკეთებო და ერთსო მოდიო ჩემი იმღერეო რა. და იმ წუთში მივხვდი რომ რაღაცა კარგი ქონდა. მე ლექსი გამომიგზავნა ცაგურიას, თემო ცაგურიას ლექსია. ნუ აი დავეცი რა, ზუსტად ჩემს განწყობას შეესაბამებოდა და აი ისე იმოქმედა და გულთან ახლოს მივიტანე სიმღერას ცეხლო რომ მოისმეთ, მივხვდებით რა. ისეთი სიტყვები იყო და მიუძღვნეს ჩვენ მეგობრებს, წასულ მეგობრებს. ხო და მივედი სახლში და ჩავწერე, მოეწონა რა თქმა უნდა. ზურას ძალიან მოეწონა და აი ხო გითხარი, ისე უცბად როგორც მე ვაკეთებ სიმღერებს. აი წავა რა, ეგრე არ არის. ის ყოველთვის პროფესიონალურად უდგება სიმღერებს და ყო პროფესიონალურად წერს. ეს ანუ ახალი ამბავია, ხო, ეხლა რასაც ვიყავ. ია ბურჯანაძემ წაიკითხა ლექსი, აი თქვენ სიმღერაში ნახავთ არაჩვეულებრივად ჩვენი მსახიობი უნიჭიერესი ია ბურჯანაძე და იქ მე ვიღაცები თვითონ ერთ ფრაზას ლალიაშვილის მღერის და ბატონი თემურის მღერის და ძალიან საინტერესო ბიჭები ზღერია, ხა ბიჭები მე იქ არ ვიყავი რო ჩაწერეს და არ ვიცი ვინ ჩაწერა, მაგრამ ძალიან კაი სიმღერა გამოვიდა. და ეს არის ახალი სიმღერა და ახალი ისტორია არის, როგორც მივხვდი, ხო? აი სიტყვებს რომ მოუსმენ ახალხი, რომ მე ძალიან მაინტერესებს მათი აზრი და მინდა რომ აი სიმღერას რომ მოუსმენენ, ერთი ჭიკი წასულების სადღეზელო აუცილებლად ხინის უბრაზე შესვა. და სიმღერის სახელწოდება ერთი ჭიკა. ერთი ჭიკა, ხო. ორიგინალური სახელწოდება აქვს, არ არსებობს მსგავსი სახელწოდების სიმღერა. არანჟირება ზურამ გააკეთე, ხო, სხვა სხვა გააკეთებინება და ისეთი პროფესიონალია რომ ხო, ნუ თავისთავად მაგაზე კარგად ვერ გააკეთებდა ვერ. აი ერთხელ მივედი და ერთ სამჯერ ვიმღერე რა ეს სიმღერა და ეგრე მომითხარ ძალიან кайიო და მე გამიკვირდა, მეთქე ახლა კიდე ისე სიმართლე გითხა, არ ვისწავლე სიმღერა. კი გადმომიწერა, მაგრამ არის. ხო, მაგრამ როცა გული გასრულებ. ხო, იქ ასრულებ და ერთხელ ვიმღერე ისე, მერე მეორედ ისე და მესამედ ვიმღერე უკვე კარგი იყო. კარგი და სიმღერას არამ გავაჟღერებთ მიშიკო, მოდი მიულოცე სრულიად საქართველოს, არ დაიდარდოს მსმენელშეს გულშემატკივრებს, ვისაც უყვარს შენი შემოქმედება, შენი სიმღერები, ვისაც უყვარს არ დაიდარდო, დამდეგი შობა ახალი წელი. Ну, ეხა სევდა იქით იყოს, ეხა მე დღეს მოვიტანე სევდიანის სიმღერა, მაგრამ
სადაც ხინია იქაც ცევდა, მინდა რომ აი სუმხიაროდ გაატარონ ეს ახალი წელი. განსაკუთრებით ემიგრანტებს მიმართავ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია წასული და ძალიან ზოგს უჭირს, ზოგს უხინს, რა ვიცი რა, და ყველას მინდა მიულოცო ახალი წელი. რა თქმა უნდა, აი ჩემ უსაყვარეს რადიოს არ დაიდადოს, მინდა ყველა თანამშრომლებს მიულოცო ახალი წელი. ხვავი, ბედნიერება, ჯანმრთელობა, რა ვიცი, დიდხანს სიცოცხლე. და იცით, თქვენს რადიოში ძალიან ბევრი ჰიტები გადის და ამ ბოლო დროს, და საერთოდ ყოველთვის ეგრე იყო და ძალიან მინდა, რომ ესე გააგრძელოს. ესეც ერთ-ერთი ჰიტია, რომელიც ახლა მე მგონია, რომ ჰიტი უნდა იყოს, იმიტომ რომ ესეთი მსგავსი სიმღერები არ არის ამ სივრცეში, რა მუსიკალურ სივრცეში. მოკლედ, გილოცავ, პირადად შენ გილოცავ, ბედნიერი ისეთი მინდა, ისე ბედნიერი რომ იყო, აი სუ გახარებული, იმიტომ იმსახურებ შენ ამ ბედნიერებას, იმსახურებ, და იმიტომ მინდა, რომ კარგად იყო და ჯანმრთელა და ბედნიერად. მეც ასევე მინდა ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ. ან განსხვავებული ორიგინალური ახალი წელი გექნება, იმიტომ რომ შენ შვილთან ერთად ხდები ახალ სახლში, ახალ ოჯახში, ასე ვთქვათ, და შენ შვილს კიდევ ერთხელ მიულოცავ ჩვენი ეთერის მეშვეობით. იუბილეს დაბადების დღეს ყოველივე საუკეთესოს უსურვებ ამ ახალ სიმღერას, დაგილოცავ ჩემო მიშეკო, და ბევრი წარმატებები და მომავალ წელს უფრო აქტიურობა. არა, მე ხლა მაგარი აქტიურობა დავიწყე. ძალიან კარგი. ასე რომ გელოდებით 2025 წელს და გილოცავ.